აი ხალხო, დილამშვიდობის. ეხლა რამაცია უნდა გავაკეთოთ აუთლეტის ჩექი. აუთლეტის ჩექი, ვინც არ იცი და რატო არ იცით არ ვიცი, მაგრამ არა უშავს არც მე არ ვიცოდი. გუშინ წლამდე ნიშნავ დგახარ და ამბობ, ეს მაცვია, ესა აქ ვიყიდე, ისა იქ ვიყიდე, ანუ მეკიჩრობთ. ხო. დედა მაცუქა. აი მე დედა ჩემს გემოვნება აქ, აი კაცი, კუცი. მაგარი. აბა დააცქერდით. აქეთაც. აქეთაც. არ გავარ მზეს. პერთო მაღალო თვალი არ მეცეს. ეს ავიყიდე ნავნე, ნავნე, მავნი არა, ნავნე. იქ ავიყიდე. ხო და ისე თბილია, ქალო, თბილია, მინდა ახლა ფერდებს მithმობს. ახლა განა მცივა, მაგრამ რატო გავიციო თავი ხო? მერე ფეხზე მაცვია ბოტასი. ახლა ფეხზე ვერ ავიშვე რო დაგანახოთ, არ არის ეგა ტრენდი. ისე ბოტასი მაცვია, ციგანი გამომეკიდა და 15 ნახევრად ვიყიდე. ეს ნახევარი რაღა იყო, მაგრამ ვერ დავაკლებინე და რა ვიცი, მივეცი. ისე ჯვირილიდა. მერე რა მაცვია, შარვალი მაცვია კიდე გძეტა ვაგზავზე ნაყიდი. რამდენი მივეცი? ხო რა, უფალო რამდენი მივეცი. ჯვირი, ეგრე იფიქრეთ. შიდა თეთრეული მაცვია და მაგას ვერ დავარაკრაკებ ქალო, რა წესია ხო? ჯერო მაცვია. ბაი.